აბარა, ჩვენი დუეტი ყოველთვის საინტერესოა. ასე რომ ყოველ პარასკევს აუცილებლად უნდა გვისმინოთ, უსმინოთ არ დაიდარდოს გადაცემას რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად. თან ჩვენი გადაცემა არასდროს არ სრულდება, მეგობრებო, და აი ვარსკვლავ ჩვენა არის ხოლმე ჩვენ ეთერში და უამრავი სიმღერა პრემიერდება და მეც რა თქმა უნდა ძალიან ბედნიერი ვარ ის რომ იქნება ახალი სიმღერები და შემდეგ ექსკლუზივი სახით ჟღერს უდარდელ ტალღაზე. ყველასათვის საყვარელი კომპოზიტორ შემსრულებელი ნინო ახვერდაშვილი გვესტუმრა, მოგესალმები ნინო. ნინიკო და უნიჭიერესი მომღერალი, რომელსაც მე ახლა უკეთ გაგაცნობთ ჩვენი გადაცემის მეშვეობით, მაიკო ლომსაძე. მეგობრებო, საღამო მშვიდობის, როგორ ახართ მითხარით? საღამო მშვიდობის თაკო, მივესალმები არ დაიდარდოს მსმენელს სარგებლობ შემთხვევით და ყველას მოგვიანებით გილოცავთ გიორგობას, წმინდა გიორგი გფარავდეთ. მადლობა. გაგაძლიეროთ და გააძლიეროთ ჩვენი საქართველო. ძალიან მიხარია დღეს შენთან რო ვარ გადაცემაში და იმედია ძალიან კარგად და სასიამოვნოდ ჩაივლის ჩვენ. კი, აბარა, მე ძალიან მიხარია თქვენი მობრძანება. ქალბატონებო, სამი ქალბატონი შევიკრიბეთ. მოგესალმებით. მივესალმები არ დაიდარდოს მსმენელებს და დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. თარა, მაგარი სიმღერით მოხვედი. აი ხმა მინდა აღვნიშნო, როგორ არ აღვნიშნო პირდაპირ ეს მე სიმღერა მოვასწარი, მოვისმინე და თეთა მეთქი ნინო. იმიტომ რომ ნინო რამოდენიმეჯერ მოკლედ შევთანხმდით თანამშრომლობაზე, მეგობრობაზე და რატომაც ნინოს, ესე იგი მე წარმოდგენილი ვყავდი ზან. აბა ვიცეკოთ, მეგობრებო, ხო და რომ მოვისმინე სიმღერა მართლა ეხლა რომ სიმღერასაც დავაპრემიერებთ მაიკო შენი შესრულებით და გადავირი ისე ძალიან მომეწონა. ჩაგაფიქრე. ხო და მე რატომღაც ესე მიდღეს რომ ისეთი ბხიარული გოგო მაგასო ესეთი რაღაცა. რა ვქნა ხა ეთერში ვიტირო და ვიწყო ტირი. აი ფოთეშორის ძალიან თბილი ხმა გაქვს და ძალიან გიხდება ნაზი სიმღერები. დიდი მადლობა ჩემო საყვარელო შეფასებისთვის და ეხლა ჩვენ გვინდა რომ ესე მაიკო გავაცნოთ ჩვენს საზოგადოებას, ვინც ახლა უსმენს არ დაიდარდოს. თან ჩვენ ვართ ყველგან იქ სადაც ინტერნეტია, ყველგან იქ სადაც საქართველოა და აბა ეხლა დაიწყოს მოდი ჯერ ნინომ, ხო? უფრო ლამაზი იქნება და შემდეგ უკვე საკუთარ თავზე ცოტა რთულია ხოლმე საუბარი და იმიტომ. როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა, თქვენი თანამშრომლობა? ჩვენი თანამშრომლობა, ანუ წლებია რას ვიცნობ მაიკოს და ეს შეხვედრის ადგილი და გაცნობის ადგილი იყო ზაზა გოჩიტაშვილის სტუდია. ზე სტუდიო, რა თქმა უნდა, ზაზამ დამირეკა და მითხა რომ ძალიან კარგი მეგობარი მყავსო და იცი რაღაც კარიერის დაწყება უნდა, ნუ ბავშვობაში მღეროდაო, მაგრამ მოდი რა მოისმინეო და იქნებო რაღაცო დაუწეროთო და რა თქმა უნდა, ეხლა ზაზას მეგობარი ჩემი მეგობარია, იმიტომ რომ ჩემი საუკეთესო მეგობარიაც მა და არ ვიცი ძალიან ახლობელი და საყვარელი ადამიანი და მაშინვე გავიქეცი და აი პირველ რიგში არის მაიკო უაღრესა ძალიან კარგი ადამიანი. ძალიან აი ერთგული მეგობარია და ადამიანია, რომელსაც შეგიძლია დაეღდნო და ყველანაირი შენი გადაუშალო ყველაფერი გულისული და რა ვიცი ყველაფერი მისცე, იმიტომ რომ ორმაგად ასმაგად გიბრუნებს და ეს არის ყველაზე მთავარი ეგ არის, აი ადამიანობა, ურთიერთობები და შემდეგ უკვე სიმღერა, მუსიკა, ტექსტი. შეიძლება ადამიანი იყოს აი ნუ ზე პოპულარული, კონდეს აი ნუ ზე რაღაცა მონაცემები ვოკალურად, მაგრამ პიროვნულად უკვე იმდენად შენთვის არამის აღებია და თავში უქრიან ხოლმე ზოგიერთებს, რომ სურვილიც არ გაგიჩნდება, რომ ამასთან ერთობა კონდეს. პირველივე შეხვედრაზე როგორც კი შევხედე მაიკო ძალიან ფათაშორის მე აღნიშნავ ხოლმე ხშირ შემთხვევაში იმას, რომ მუსიკოსი რომელიც თქვა პიროვნულად ხო შეიძლება ხო ვიღაც არ მომწონდეს და არ მიყვარდეს, ანუ შემდეგ უკვე მის შემოქმედებაც არ მაინტერესებს. მე პირადად ესე დამოკიდებულება მაქვს, იმიტომ რომ ჯერ ადამიანმა უნდა დაიმსახუროს ჩემში. კი ბატონო, საზოგადოება ხდება ყოველთვის გულწრფელობას და მეც ძალიან მომწონს. აი ეს არის ყველაზე მთავარი, რომ რამდენად არ თამაშობ და ხარის რაც ხარ. და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ნუ გავაკეთეთ იმ პერიოდში რამოდენიმე სიმღერა, საკმაოდ პოპულარული იყო ხვათაშორის თქვენთან დავაპრემიერეთ მაიკო სიმღერა. ჩვენ მუსიკა იყო შეთეთრი. ხო, საკმაოდ პოპულარული იყო სიმღერა და ნუ მე ხა მაიკო ისაუბრებს რაღაც მის ცხოვრებაში მოხდა რაღაც ისეთი ძალიან ცუდი მომენტები.
მტკივნეული თემაა მისთვის, მაგრამ მოდი მაიკოს არ ვათქმევინ, მე ჩვენ პორემ შობლები გარდაეცვალა და ეს იყო მისთვის რაღაც დარტყმა და დროებით შეაჩერა ეს თავისი სასიმღერო მოღვაწეობა და ყველაფერი რაც დაკავშირებული იყო, მაგრამ მე ეს მიუახვედრეთ, რომ ისევ სიმღერას ხოვრება გრძელდება, კი ბატონო და ისო სიმღერას უნდა გამოიყვანა მდგომარეობა. როცა ადამიანი შეგიძლია სიმღერა კარგად გამოგდის თავისთავად, ხოვრება გრძელდება და მე ვფიქრობ მშობლებს ნამდვილად გაუხარდებოდეს მაიკო შენი წარმატებები, ასე რომ სწორედ მაგ დროს, როცა რაღაცა დეპრესია მოგაწובה ადამიანს, მოგენატრება ის საყვარელი ადამიანები, ვინც არ ყავს და უბრალოდ ვერ ხედა, უნდა წარმოიდგინო ისინი, რომ ისინი შენს გვერდით არიან მაინც, მიუხედავად იმისა, რომ ვერ ხედავ. რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი გულშემატკივრები ეგენი იქნებიან ყოველთვის, ხო? ასე რომ უნდა გაახარო შენი აქტიორები და წარმატებით, მე ისევ ფიქრობ და ნამდვილად სწორი რჩევები მიიღე შენი მეგობრებისგან, ვინც აი ამ რთულ პერიოდში შენს გვერდით დადგა. დიდი მადლობა ჩემს მეგობრებს ნამდვილად. მაიკო, ეხლა მაინტერესებს, აი მოდი დავიწყოთ, აი შეთიახსენა ეხლა ნინომ და სხვათაშორის აი არ დაიდარდო რო გაიხსნა, პირველი სიმღერა იყო შეთი ავტორი, რომელსაც მე ვასრულებდი, აღზე მეორე დაბრუნება იყო ჩემი. ხო და შეთი ძალიან მიყვარს, ძალიან დიდ პატივს ცემდა. მაინტერესებს აი მოუყვეთ აი ის გზა, თქვათ პირველი სიმღერა რომელიც ჩაიწერა და აი ეხლა აქ ხარ. ხო და ეს გზა რაღაცნაირად იქნებ გითხრა მოგვიყვე. რა შეეხება, ანუ ზაზასთან დიდი ხანია მეგობრობ, ზაზა გოჩიტაშვილთან, მაგრამ არასდროს არ მქონია იმის სურვილი, რომ სიმღერები ესე აქტიურად ჩამეწერა. მაგრამ ერთი დღეც იყო, რომ ესე შეთემოვიდა თავისი რაღაც სიმღერები, ხო, სიმღერები მოიტანა, მერე რაღაცა, მერე მივხვდი, რომ რაღაცნაირად მომინდა, რომ მოდი ჩავწერ სიმღერას, მოდი რაღაც აქტიურად დავიწყებ მოღვაწეობას და აი ესე გავაკეთეთ ეს სიმღერა, ნინომ ტექსტი და წერა, არაჩვეულებრივი სიმღერას ქვია, მოდი და გამათბე თქვენთან ტრიალებ და სხვათაშორის და მერე ჩავწერე რამოდენიმე სიმღერები, მერე გავჩერდი კიდევაც აღნიშნეთ რატომ და ეხა დავიწყე აქტიურად ისევ და მსმენელებს ვპირდები, რომ არ გავჩერდები საუკეთესო სიმღერებს შევთავაზებ. ანუ არის უკვე ნინო სიმღერები დაწერილი შერჩეული, რომელზეც თქვათ იმუშავებ თუ ახლოს პერიოდში? კი, სხვადასხვა ჟანრის სიმღერას. ამით დაბრუნდება მაიკო. ესე იგი სევდი ჩემოიწერება. სევდი შემოდის და დატოვებს ყველაფერს წარსულში. Ну, ვიხსენებ წარსულს, ამიტომ ქვია, გაიხსენებს ყველაფერს ამ სიმღერით და მერე უკვე გავაგრძელებთ ნამდვილად. ცოტა ისეთი ტემპიანებსაც გადავალთ და ცოტა მხიარულ სიმღერებსაც გადავალთ. ანუ მოხაზული გაქვს ის რა შეიძლება თქვათ? მუშაობთ საკმაოდ აქტიურად, მუშაობთ და მე მგონი ძალიან ბევრი სიახლე გვექნება. ძალიან კარგი და ეს სიახლეები თავისთავად ჩაიწერება ჩვენს ზაზა გოჩიტაშვილთან, ხო? კი, რა თქმა უნდა. მოდი ამ სიმღერაზე ვისაუბრებ. შექმნის ისტორია. სატელეფონო ზარიც გველოდება ძალიან საყვარელ ქალბატონთან. რომ არა ეს ქალბატონი, აბა საჩა იქნებოდა ეს ლექსები, გამაგებინეთ. აბა რა. ანუ ერთი საღამო არის ნანიკო ჩემი და ჩვენი ყველაზე საყვარელი ადამიანი ნანა ცინცაძე, ცოტა ისეთი სევდიან გაწყობაზე იყო და მეოთხარი, ნანიკო მოდი მე ხლა გამოგიყვარ მეთქი ამ მდგომარეობიდან, გაუგზავნე მელოდია და ხლა მეთქი შენს ცხოვრებაზე დაწერე მეთქი. და აი ეს ლამაზი ლექსი ვიხსენებ წარსულს, მთლიანად თავ ეცუნება ნანა ცინცაძეს. რა მალე დაწერდა, მე წარმომიდგენი, იმიტომ რომ ხო წარმოგიდგენია. ხო მე თან გელაპარაკება, თან წერს, თან ათას საქმებს აგვარებს და თან ლექსებს წერს და ანუ ეს სიმღერა არის ნანა ცინცაძის ისტორია, ასე რომ ვთქოთ, იმიტომ რომ ასე დავარქვით ვიხსენებ წარსულს და მე მგონი მაგიტო უფრო გამოვიდა. რაც რაღაც მე თვითონ პირადად მე ძანიშვია და ჩემს სიმღერაზე რაღაცა ჩავიხვიო, მაგრამ ნამუშევარი ყველაფერი იმდენად კარგი გამოვიდა, იმდენად ხარისხიანი და ნინო როდის ჩაიწერა ეს სიმღერა? ანუ ახალია, ცხელცხელია და ეს ამავიდა ჩვენთან? ცხელცხელია, ერთი კვირის უკან დამთავრდა უკვე მუშაობა. არაჩვეულებრივად იმუშავა ზაზა გოჩიტაშვილმა, რაღაც არ ვიცი, სული გული ყველაფერი ჩადო ამ სიმღერაში და ძალიან დიდი მადლობა ზაზა სამისთვის, რომ ის პროდუქტი დადო, რაც მე მინდოდა და რაც ნანას უნდოდა და რაც ყოველთვის გულით ცდილობს, ძალიან საყვარელია ზაზა მოვიკითხავ ჩვენი ეთერიდან და მაიკო, მე მაინტერესებს აი შენ რო პირველად მოისმინე?
სიმღერა, რომელიც შენთვის არის შექმნილი, აი ეს ლექსი, ეს მუსიკა, ეს ყველაფერი ერთად წარმოდი, როგორი რეაქცია ქონდა ამ ყველაფერზე? ძალიან დამათბო, ესე ვიტყოდი, აი პირველად რომ მოვისმინე, ძალიან კარგი რეაქცია მქონდა. მერე ის, რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მქონდა აღებული საკუთარ თავზე, რომ თუნდაც ქალბატონი ნანა ცინცაძის ცხოვრებაზე დაწერილი სიმღერა უნდა შევასრულო. ხო და მეგობრებო, ეხლა სატელეფონო ხაზზე იმყოფება ჩვენი უსაყვარლესი ნანა ცინცაძე. რომ არა ეს ქალბატონი არ ჩვენ საქართველოს საერთოდ რა ეშველებოდა. მოგესალმები ნანა, პირდაპირ ეთერში ვართ. მოგესალმები, თაკო ძალიან მიხარია რომ ახლა ვარ პირდაპირ ეთერში. ბედნიერი ვარ ყოველთვის, როცა შენი ხმა მესმის. ნანა, ესე იგი ჩემთან სტუდიაში ახლა შემოგვიერთდებიან. იმყოფება ნინო ახვერდაშვილი, მაიკო ლომსაძე და ალბათ ხვდები რა სიმღერაზეც უნდა ვისაუბროთ. შენ ცხოვრებაზე, აი ლექსზე, რომელიც შეიქმნა მუსიკისთვის. კი, მართლა ასე იყო. იუტერს და გაწყობა მქონდა უცნაური და ამერიკა ნინო მითხრა რომ ნინო არაჩვეულებრივი მეგობარია და ეხლა განწყობა რომ აქ დაჯექიდე შეცხოვრებაზე დაწერეო და რო დავწერე გადმომიგდეო და მე აი ასე შეიქმნა სიმღერა რომელიც ახლა უნდა შენთან დაპრემიერდეს. ესე ძალიან მიხარია რომ მას ძალიან კარგი გოგონა შეასრულებს. რო მოვისმინე, ნამდვილად მომეწონა, იმიტომ რომ ძალიან ცოტა იქნება მართლა ეს სიმღერები, რომელიც შენი გემოვნების ადამიანს მოეწონება თაკო. ძალიან მიყვარხარ ნანა და საახალწლოდ იმედი მაქვს, ანუ ახალწლამდე მოხვალთ ჩემს გადაცემაში სტუმრად, რა ვიცი, ნებისმიერ პარასკევ დღეს გეპატიჟები 5 საათზე, იმიტომ ვიცი რომ ძალიან დაკავებული ხარ. რაღაცა საინტერესო გამოკეთო, საინტერესო, მე მზად ვარ. სულიერ საქართველოს წინაშე ვაცხადებ, რომ შენ ერთ-ერთი ადამიანი ხარ, ვინც მიყვარს და კონსტანტაა ჩემი შენდამი სიყვარული, არ იცვლება და ამიტომ მე ყოველთვის სიხარულით გემსახურები. ძალიან მიყვარხარ ნანიკო. ნანიკო, მოკლედ თაკოს მოუსმენია სიმღერა, მოსმენის წუთიდან რაღაცა გულდაწყვეტილი ვარ, რომ ასეთი სიმღერა მინდა მეცო. მე ახარა ვარ ნინო. მე ხოთხე ნინო არეჩეულებრივი მეგობარია. კი, აბარა. ჩვენ მეგობრები მართლა ისეთ გაგიკეთებს თაკო, რომ დაუცხება. ნან, ძალიან მიყვარხარ და აუცილებლად ეთერს მიღმა დაგიკავშირდები. ნინო საქართველო და მიხარია. გეფერებით ძალიან ბევრს და მადლობა რომ ხარ. მადლობა. მიყვარხარ. ძალიან მიყვარს ეს საოცარი ქალბატონი. შეუძლებელია რომ ნანა ცინცაძე არ გიყვარდეს, ალბათ დამეთანხმებით, ხო? საოცრად ნიჭიერი ქალბატონი არის. მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე თაკო, რომ აი ბედნიერი ვარ, რომ იმ ეპოქაში დავიბადე და გავიზარდე, სადაც ეს პოეზიის დედოფალი არსებობს. მე მეტირება, აი როცა სუფრაზე ერთად ყოფილვართ, ანუ კონცერტის შემდეგ, აი ამხელა ბედნიერება რომ ადამიანს, აი ეს არის 21 საუკუნის საუკეთესო პოეტი ქალი, არჩება ისტორიაში და შენ ამ ადამიანს ასე ახლოს იცნობ, ასე გეფერება, ასე შეხება. ნანა, საყვარელია. არ ვიცი, უბედნიერესი ადამიანი ვარ. ნამდვილად მე ვიცი რომ ძალიან დაკავებული, ამიტომ რამოდენიმეჯერ შევთანხმდით ვერ მოახერხა მოსვლა და იმედი მაქვს აი ახალწლამდე მოვა ჩვენთან. მეგობრებო, ახალწელზეც ვისაუბროთ ორი ოდე სიტყვით. მაინტერესებს არის თუ არა თქვენთვის საყვარელი დღესასწაული ახალი წელი და ვიცი თუ არა უკვე მაიკოს ადვაპირებთ რომ შეხვდეთ. მე მაგალითად ახალი წელი პატარა ბავშვით მიხარია ყოველთვის, იმდენად მიყვარს, იმიტომ რომ ახალი შემართებით ვარ, ახალი იმედებით ვარ და ყოველთვის არ ვიცი, ძალიან კარგ განწყობაზე ვიქნები. ეხლა უკვე იცი სად შეხვდები ახალ წელს, ანუ დაგეკმილი გაქვს? თქვა ნამდვილად არ ვიცი, არ მოქვს გადაწყვეტილი, მაგრამ ალბათ ოჯახში შევხვდები. ოჯახის წევრებთან ერთად, კი, თავისთავად. და საომავლო გეგმებზე ორი ოდე სიტყვით, ახლა ნინომ კი გვიცხრა გაგვანდო საომავლო გეგმებზე შენ პირადად, აი როგორ წარმოგიდგენია შენი თავი ახალი სიმღერებით და ასე შემდეგ, იმიტომ შენ აღნიშნე რომ მე აღარ გავჩერდებიო და გავაგრძელებო და აქტიურად ჩაიწერებ მას სიმღერებიო და აი როგორ? ჩემ თავი წარმომიდგენია რომ უფრო მეტად გავაქტიურდე. პირველ რიგში მსმენელს მინდა შევაყვარო ჩემი თავი, იმიტომ რომ როგორც მომღერალს და როგორც პიროვნებას ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ მიგიღებენ და როგორ შეგიყვარებენ. მე ვეცდები ყველანაირად რომ გავამართლო იმედები და ყოველთვის სასიამოვნო და კარგი სიმღერები მივაწოდო მსმენელს. აბანინო, აბანინო.
ხედავ როგორ მომეწონა შენი სიმღერა. ნინო, შენ რას გეტყვი? ეხა არც მეკითხე. ნანა, ეს კიდევ გაიხსენებს წარსულს და ძალიან კარგი. ნინო, მაინტერესებს შენი სამალო გეგმები როგორი არის? იმიტომ რომ შენ გაქვს სოლო სიმღერებიც, ანუ ავტორ-შემსრულებელი კი ხარ, ანუ კომპოზიტორი, უამრავი კარგი სიმღერის ავტორი, მაგრამ შენ ხომ მღერი და იქნება უახლოს პერიოდში. შენ შეგადაში გვეპარები ხოლმე. რა არ ვიცი, ნუ ბევრ სიმღერაზე მიდის მუშაობა, სხვადასხვა მომღერლები მუშაობენ, დროდადრო მთავრდება, დროდადრო არა. მე ძალიან მიხარია, არ შეიძლება ხარ არ აღნიშნო, იმიტომ რომ მე სულ არ დაიდარდო სუსმენ და ესე იგი ჩემი მეუღლეა თუ ჩემი ნათესავი. გოგო ისო პატარა იყო, იცი რა, ისე დღე იმდენჯერ გადის, იმდენჯერ ხოლობენ და ერთ ისე მერიდება ხოლმე რომ თხოვენ და ზოგჯერ აი ისე ცოტა ხანში და რა საკუთარი სიმღერა შენი ბეთეში ცოტა რთულია. ეს ზე პოპულარული გახდა თქვენი წყალობით დუეტი, რომელიც თქვენთვის დაიწერა გელას ტურასის და პირადად. ხო, ხალხი მწერს რომ გელას მადლობა, იმიტომ რომ იდეის ავტორი გელა იყო და არასოდეს არ უნდა დავივიწყოთ ის ადამიანი, საიდან წამოვიდა ეს ინიციატივა და სასაყვარელი გელა. თაკოსთან მინდა დუეტი გოგო და თაკოსთან მინდა რაღაცა გამიგეთ, გელა საოცარი ადამიანია ისრაელში, რომ მოიგეთ. მინდა დუეტი წარმომედგინე, რაღაცა წარმომედგინე, აი ესეთ კეკულსურ სტილში რა და მაგიტო საერთოდ არ მიფიქრია შენ რა მოგეწონება და ხო და ამისთვის მადლობა და არ ვიცი. მე პირიქით აი ფერიგული შევაქე ეს სიმღერა, თო ძალიან მომეწონა შეფასე, შესრულება, შევაფასე ესე კარგად, იმიტომ რომ მომეწონა მუსიკა, მომეწონა ლექსი და თავისთავად ეს ყველაფერი უნდა წარმოადგინოს ხომ ადამიანმა კარგად, რომ შენ გულთან ახლოს მოვიდეს და ეს შეძლო მაიკო. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩემი და მიშას დუეტი დღემდე ასე პოპულარულია და სწორედ აი ამ და რადიოთი არის პოპულარული მედაში და ნუშენ და მე ვიცი. კი, ითხოვენ, კი. იმედი მაქვს, რომ ამ სიმღერასაც ძალიან ხშირად მოითხოვენ, იმიტომ რომ ნამდვილად არ არსებობს ახლა ვინმე მოუსმინოს და არ ყველას გვაქვს წარსული. მე დარწმუნებული ვარ ამ სიმღერას. ნამდვილად ძალიან დიდი მომავალი აქვს და არ ვიცი, მეც რაღაცები მაქვს. მისაჩუქრებენ ალბათ ეთერს ჩემი დაბადების დღისთვის, გეწვევით დეკემბრისთვის რაღაც ახალ სიმღერას ამზადებ. მოდი და მე ალბათ ჩვენც მოვალჩეს დაბადების დღეს. ახლა მე არ დავსვი. როგორ დავიპატიჟე თავი დაბადების დღეს? აი ლაშა. ახალი სიმღერობით არ ვიცი, არ ვიცი. აი თქვენ თარო შეხვდი ახალ წელს, ძალიან წარმატებული წელი. მოდი, თან შაბათი უწევს 31 და მე აქვარ. დაიდარდო. მოგზანდი. მე სამები სმენელებს. Ну, მანამდე შეხვდებით ერთ მაინც ახლა მე რომ ახალ წელზე ვიკითხე და მე მინდა მაიკოს ბევრი წარმატებები გისურვო. კიდევ და კიდევ დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. და დავემშვიდობები მსმენელებს. საოცარი ხალხი ყავს გვერდში და დარწმუნებული ვარ, ნამდვილად ყველაფერი ისე იქნება, როგორც წარმოგიდგენია შენ და მთავარი, რა თქმა უნდა, არის ხალხის სიყვარული, ყოველთვის აღვნიშნავ და ყოველთვის ვიტყვი ხოლმე და მთავარია გულწრფელობა. რასაც არ ნავაკეთებდეთ, ვიყოთ გულწრფელები და მადლობა, ბევრი წარმატებები, ბევრი ახალი სიმღერები, ახალი საინტერესო პროექტები და ნინო, გელოდებით დაბადების დღე, ახალი წელი. აუცილებლად. მოკლედ მოვისმინოთ მეგობრებო სიმღერა მაიკო ლომსაძე, ვიხსენებ წარსულს, ყველას გვაქვს წარსული. ასე რომ ეხლა გავიხსენოთ ახლოსი 4 წუთის განმავლობაში. დავდგმეთ ამ სიმღერის ფონზე. მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მუსიკა ეკუთვნის ნინო ახვერდაშვილს, ლექსის ავტორი გახოთ ნანა ცინცაძე, არანჟირება და სტუდია კი ეკუთვნის ზაზას. ზ სტუდიოს.